ლია არ ყოფილიყო ამ კომისიის წევრი, რაც ზაზა სარალიძისთვის იყო მნიშვნელოვანი ფაქტორი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა ჩართვისთვის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს იხილავს დღეს საქართველოს პარლამენტი, კომისიის შემადგენლობის დამტკიცების საკითხს. და ყველას კარგად მოიხსენება ჩვენ საზოგადოებას, თუ რამდენად იშვიათია ასეთი საგამოძიებო კომისიის შექმნა. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს და ხელისუფლებას აქვს ძალიან დიდი ინტერესი, რომ საქმეზე დადგინდეს ობიექტური ჭეშმარიტება. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას ცალკე უწერებთან დაკავშირებით, ალბათ ეს უფრო ტექნიკური საკითხია. მთავარი არის, რომ კომისია ჩამოყალიბდა ამ შემადგენლობით და სწორედ ამ შემადგენლობამ უნდა უზრუნველყოს საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენა. რაც შეეხება ცალკეულ კომისიის ცალკეულ წევრებს, მთავარი სახელმძღვანელო პრინციპი, პრინციპში, რაც კომისიის შერჩევის დროს ალბათ იყო მხედველობაში მიღებული, ეს იყო ის, რომ სასურველი იყო ყოფილიყო კონკრეტული კომისიის წევრი იურისტი, კიდევ უფრო კონკრეტულად სისხლის სამართლის სპეციალისტი, ქონდა და გამოცდილება ამ საქმეში მუშაობის და მე ვფიქრობ, რა ის იყო ძირითადი კრიტერიუმი ამ კომისიაში შერჩევისთვის. სხვა ასეთი სპეციალისტის მოძებნა არ შეიძლებოდა, ბატონო ამი. სისხლის სამართლის